შენი ჭერი ხარ? უფრო მშრომელი. რატომღაც დამაკნინებლად გესმის ეგ ნიჭიერი ხარ, არა? არ მესმის დამაკნინებლად, უბრალოდ ნიჭიერი ჩვენ გვგონია რომ ვიღაცა რო კარგად ხატავს, ეგ არის ნიჭიერი და ნიჭიერი იცი ვინ არის? 4 წელს წელიწადში ესე გიჟეებს რო ხატავენ. ეგენი მაგათ არ ვუნდერკინდ. ხო, ანუ მე მაგას ვეძახი ნიჭს რა. და მე რო ეხლა 5 წელი გადამით ვხატე და ვაუ, ეხლა უკვე კარგად გამომდის, ეგ ნიჭი არ არის, ეგ არის შრომა. ეხლა მუსიკოსობა თუ გინდა და სმენა არა გაქვს, ანუ მაგაში გამოიხატება ნიჭი უნდა გქონდეს, ხო, რაღაც მე მგონია რომ მიმართულებას გააჩნია რა. მხატვრობა ისეთი რაღაცა რომ იტყვი რომ კონტემპორარი არტია ძმაო. რაღაცა ზოლს მიდი მე დავე. მე დავე, ხო? ხა მალევიჩში შავი კვადრატი, ვიღაცა იფიქრებს, რომ მე შემიძლია დავხატო, როტკოს ყველა ნამუშევარი მე შემიძლია დავხატო. ხო, ვადეგი დახატე კაცო, ვინ გიშლის? მაგაშია საქმე, ყველაფერი შეგიძლია. აუქციონზე რამდენად გაიყიდება? არტი ეგეთი რაღაცა. ყველაფერს გააპრავებ ბოდიში ამ სიტყვისთვის. არტია. რავი, იუთუბერი რო იყო ნიჭი უნდა გქონდეს ალბათ? რაღაც თანდაყოლილი ნიჭი, ვთქვათ, ქარიზმატულობის ან რაღაც არა. იუთუბერობისთვის არაფერი არ გჭირდება. ისევ იქ მივდივართ, რომ ნებისმიერი საქმე შეგიძლია მონეტიზირებადი გახადო.